სივრცეს ღვთის მადლი შემოესია, ბნელეთს ანათებს ზეცის ნათელი და ღმერთს უკალავს დღეს პოეზია. ჟღერს მეტყველების თვალმარგალიტი, მარადიული სულის ცალხენად, აგორებული რითმთა ქუხილი რწმენებს განაწყობს შორს გასაფრენად. სული ბაბაქრობს ზღაპრულ სივრცეში და იქ დაესცეს უცხო სასულეს, ვერ გარკვეულად თუ ვინ ახესებს, ვის დავალებებს სურვილს ასრულებს. ღმერთო ძლიერო, შენ და მილოცე, გზა და მიზანი აწყო მერმისი, კალმით ავკინძო მარგალიტები, ნიჭი მიბაძე შესაფერისი, ელვად მელოდნენ უდაბნოები, გაუკვალავი გზები მრავალნი, მადლით მაფრინე გადამატარე და მაპოვნინე გამოსავალი. მოღარ დამტოვებ უიარაღოდ, სიტყვით ვიბრძოდე ხელცარიელი, უდაბნოს გზას ავხევდე, ვნეწავდე ქაჯებთან ომში ვიტარიელი, რადგან ხანჯალი შველის რაინდებს რომ დაიმკვიდრონ ქება დიდება, ავწორს კალამი როცა მას მუზა ცეცხლის ალებად წაეკიდება. მუზა ღვთისაა, ჩვენში იშლება, ვითა დილის მზე გაიწვერება, ხანა გვატირებს, ხანა გვამღერებს, ხან გაგვიწყრება მოგეფერება, ისე აგაფრენს ვერც კი შეამჩნევს, შორს გაგიტაცებს მრავალფერება, მორჩილად გაქცევს, კალმის ტარს გამთხვევს, გეწერება თუ არ გეწერება. თუმცა მე ხშირად გავებუტები, ხელებს ჩავიქნევ, ნაწერსაც ვხევ და ვა, რაღა დგავსი ამ სამყაროში, აღარ მასვენებს დარდი და სევდა. სადაც სოფელი და უნდობელი, კეთილს შაგრავს და ბოროტს ადიდებს, მდიდარი ფიქრობს, ბძერცვით უსუსურს, ისე ვატარებ, როგორც თვითონ სურს. აქ ცოდვილია კაცი და ქალი, ძმას ვეღარ იტანს მის ტყუპი ცალი. ვფიქრობ, ფიქრობ და თავს ვეკითხები, რა იმალება ეს სამართალი? სურს რომ გავშორდე აქაურობას, მაგრამ ვაი რომ აღარ მახსნება, თურმე პოეტად კაცი შობილი მარაცოსნობს და არასდროს კვდება. თუმცა იცით რა, სიბრძვილ სიცოცხლეს ვით დღე და ღამეს ისე ცვლის ჟამი. სული ხორცის ხანს მარადიული მიწას ურჩება ისევე გვამი. ასე ტრიალებს სოფლის ბარბარე და მას მორჩილობს ყოველის ბედიც. აქ შეუქმნიათ მცირე სამოთხე და მრავალისთვის თვით ჯოჯოხეთიც. თუმცა ზოგიერთ ჯოჯოხეთელებს იქნებ არ ჩაკლდეს ღვთისგან დიდება, მას პატრონობდნენ რაც ამ სოფელში ოქრობ და ვერცხლად არ იყიდება. სევდის შევცქერი ჩემს აწმყოს წარსულს. ვაი რა მძიმე ბედი მქონია. ამ მატყუარა წუთი სოფელში ყველას მისთავი ბრძენი გონია. ის გაიკვირვებს ოდნავ მცირესაც, ბრმა უნახავმა თუ რამე ნახა, აქ რომ სიმდიდრეს დახარბებულან, მე მეცინება ხა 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 ხა. რადგან სიხარულით გაუმაძღვრობით იგი ხომ მართავს ქვეყნად ექშმაკებს, შავი ჭირივით რომ მრავლდებიან რა გაეწყობა ამდენ ეშმაკებს? ვერა. ვერ შეძლებ ადამიანო, ეს ამაოა, თუმცა კიელი, სადაც იესო ჯვარზე რომ აცვეს, იქ რას გახდება ძე ხორციელი? ვერავინ შეძლებს წუთი სოფელში იუდეველთა ფესვების მოცვლას. დაველოდებით, დაველოდებით, დაველოდებით მეორედ მოსვლას. ახლა იქ მდგავარ იქ, საიდანაც პირნათლად მოსჩანს სამოთხის ხედი. ვერ გაექცევი შანს ბედის წერას, რადგან მეგზურად გიწვება ბედი, ბოლოს ასწორებ ლაჩართან ვაშკარს არ მოუხაროს თუ გინდა ქედი. შავს ისე შეხვდე შანს ბედის წერას, სიცოცხლის ბოლოს ვითარცა გედი. არ ვიცი, არა, ღმერთს გეფიცებით. ვერ გამიგია რამე წერება. ჩვევა მასდური, ცეცხლად ქცეული მე ალერსება და მეფერება. მუდამ ჩამესმის ხმა ჯადოსნური, ნუ დაიზარებ, წერე, წერეო, მიწის ტკივილი, ქვეყნის წუხილი, გაახმოვანე, ააჟღერეო. სხვა რას შემრჩა მეც შეჭირვებულს რომ გავიქარწლო სევდა დარდები, კალამს ვიხელთებ, წყურვილს მithვიკლავ პოეზიაში ნანა ვარდები. ლექსად ავაწყობ სულის ტკივილებს, რომ ასაფრენად ვიწყო მზადება, მაშინ დავფრინავ ლაღად ზეცაში, როცა მუზები დამებადება. ელვა დავყვები მე მათ ქარიშხალს, უდაბნოების მძებნად ქცეული, მივარღვევ სივრცის უსასრულობას, მოწყვეტი ვარსკვლავს აგიდებული. ნუ გაიკვირვებთ, თქვენც ნუ მიხილოთ, შმაგად მხედარი მე ხანდაზმული, რაში მწვრთნის, რაში თეთრი ქათქათა, თვითმოვარდნილი მზით შეკაზმული. მაინც მძიძღნიან დღეგაცნობიდან, სურთ რომ ვიხილო თეთრიც და შავად. მე ღმერთს ვენდობი, მხოლოდ ის ხედავს თუ რომელია ჩვენ შორის ავად.. თუმცა ეშმა ჯერ მბრძანებელი, ვით მტერთან ომში ჯარის სარდალი, ვა რა ცოდვაა წუთი სოფელში, კაცი ერთგული ალალ მართალი. მაინც მეფის გვერდინ ტახტზე აღარ გავცვლი სულის კერას. მშიერ მწყურვალ ჭირში მყოფი, არავისგან ვითხოვ შველას. არც მგლის შევესვე თანხმები, აღარც ვიტან კუდა მელას. გვერდით აღარ დავიყენებ ორ გულსა თუ ცრუპენ ტელას. ძმად, ჭირში მყოფთ მარტო შევრჩი, ხინში მყოფი მოსწონს ყველას. გავამხნევებ, ვამგეშებ, ჩამს ძმად ნაფიც ჭიანჭველას. შენ ჩემსავით მოусვენო, სულ დარბი ხარ ჭიანჭველა. ვერ გამოგვდის ვერაფერი, მაინც ვჯობნის ქვეყნად ყველა. ვინ და რისთვის აგვიკიდა ბედად ტვირთი ამოდენა, იქნებ უტყსა შენ გაგამდონ. რა დასყალოს ერთგულს ძენა? უქნარებს და მუხტ ახორებს, დღე და ღამე არ ცობს ლხენა, არ აწუხებთ ქვეყნის ბედი ზურგზე უკიდიათ ენა, ჩვენ კი ვძვრებით მიწის გულში, მაინც გვიჭირს თავის რჩენა, თან იმასაც ვერ იდებით, რომ გამოვთქვათ გულის წყენა. მომავალზე უეჭველა ერთი ჩვენც ვართ ჭიანჭველა, სულ პატარა სუქნარები შემოგევლოს თავზე ყველა. მოდი ერთად გვთავისხათ და ავუმაღლდეთ კლდეზე ნელა, სად ნიავი მთის სულ თქვა და 60 ცის არტყელა. ვქრია ეგრისის ქარიშხალი, ზღვას მივაპობ ვიწვი მცხელა, ხსნად ენგური დატბორილა გადაშლილა სული შველად. ამიტაცა საოცრება. მივხვდი არ ვარ მარტო ხელა, მის ნებაზე დამატარებს პოეზიის საქანელა. აქ მთები მთებზე გადაგრეხილებს, ნისლის სასქერლად ვეღარ იმეტებს, თვალი სიხარბით გაუმაზღარი ტყვედ შერჩენიათ ნისლიან ქედებს. სადაც მის შექმნილს ღმერთი მფარველობს, იქ რას დააკლებს სიძვა ან სენი, ენგურის გზებსაც ნაძალადევებს, არ ამჩნევიათ ფერზე ნაწყენი, მზეს და ვარსკვლავებს თავს აწონებენ, მუჟავა ფოცხო ჯვარი ჯვარზენი, შმაგი ენგურის აქ დატბორილა, მთის სიხარულის ცრემლად ნადენი. ნიავი სტუმრობს ნაცვალს ალერსით, შეყვარებული მისი პირველი, გულმა რომ გიბრძნოს აქ ნეტარება, რა საძრახია, რა საკვირველი? შენც ოცნებები მაღლა აგაფრენს, შეჭირვებულსაც გაქცევს ლაღადა, ზღაპრულ სიზმრებში ფრენას გვაგონებს ღვთით და ლოცვილი კუთხე ლაკადა. ამ საოცრებას, ამ სილამაზეს, ნუ თუ იხილავს კაცი სხვაგანა, კაშხლის კედლი დამცა ინამება, კლდეთ შუა ცეკვით მოდუხს მაგანა. შეშურდებოდა მის ხილვა ვაჟას, გაოცებდა შექსპირს, გოეთეს. რა ვქნა, მომინდა მათ ლექსთა თქმა. ნუ შემატარებთ შეშლილ პოეტებს. თუნდაც უნიჭო, ყრუ, თანაც ბუნჯი, თუ გადახედავს მთებს ამ მხარეში, ის ამხედრდება პოეტის რაშზე და მოუნდება ლექსით თარეში. ფიქრობ, რა და იდუმალება, რასაც ინახავს დედა ბუნება, უმზარ ამ მთებს და შენ ვეღარ უგებ, თორემ ბევრ რამეს გესაუბრება. და ამ ფიქრებს ისევ და ისევ თვალს მოუნდება მზე რა წრიული, გულში გიელვეს, ო შენ სიცოცხლე, რატომ არა ხარ მარადიული? აქვე დაგითრევს სული მტანჯველი, ისმის თანამგზავრ სადაღარ გეძებს, გადაგისროლებს, თხინიდან ჭირში დაგათქმევინებს ტკივილით ლექსებს. ძმა, ძმის დაჭრილი სხვა მერე განკურნა, საფიქრალია მთებო ამაზეც, ენგურო ჩემო მთის გვირაბებით ხმა მიაწვდინე ჩვენგან ამ ხაზეც. კარზე მოგვადგა დღეს სანატრელი, მე თან მოვყვები მე მატიანე, ღმერთო, სხვას არ თხოვ გარდა ერთისა, სამშობლო ჩემი გამიმთლიანე. მანამ სიკვდილო მომეპარები და უნდა ბელო ხერთიალო, სამშობლოს ბედით აღტაცებულმა მინდა ლომივით დავიღრიალო. ახლა აფხაზეთში. ახლა აფხაზეთზე. ეგ ენა ქაბაღურუთი. ასე. ბატონმა ომიკომ თავისი პოეზიის ლაბირინთებში განავარდების დროს ამ ბოლო სიტყვებით აფხაზეთი ახსენა. აფხაზეთი საქართველოს ტკივილი, სამეგრელოს ტკივილი, მთელი ჩვენი ერის ტკივილი. ეს ტკივილი მოსაშუშებელია.. ჩვენ ტყე და ნიადაგ უნდა ვიზრუნოთ იმისათვის, რომ ჩვენი აფხაზეთი, ჩვენი ძმები, ჩვენი ოსისხლები ჩვენთან იყოს. დავიბრუნოთ უნდა. დაბრუნება არ ქვია მაგას. მაგას ქვია გული უნდა მოულბოთ ერთმანეთს ქართველებმა და აფხაზებმა. მოსიყვარულება და სიყვარული გზად და ხიდად. სწორი, რაც ჩვენ კი ბატონო. რაც ჩვენ გვქონდა, რაც გაგვიწყვიტეს და უნდა აღვადგინოთ. ამ აღდგენას გაუმარჯოს. ამ მთელი საქართველოს მთიანობის აღდგენას გაუმარჯოს. აშა. აფხაზეთთან და ოსებთან დაბრუნებას, იმათ ჩვენთან მოbrunებას გაუმარჯოს, მოbrunებას. ამინ. რომელიც უკუღმართმა დრომ წაგვართვა, მაგრამ დრონი მეფობენ და არა მეფენი. მეფობი ჩვენ ვართ, ხალხნი ვართ. ძირძველი სამეგრელო, ძირძველი კოლხეთი, ძირძველი საქართველო არასოდეს არ დაუშვებს იმას, რომ ჩვენი მოწმეები ისევ ჩვენთან იყვნენ. ამ მთლიან საქართველოს გაუმარჯოს, საქართველოს განთელებას გაუმარჯოს. ამას ერთი კარგი აფხაზური სიმღერა ამინ. მოხდება. გალამაზებთ ქალბატონო გულარა. მარიანი გაჭენა. დაიწყე. ხო. თითქმის. თითქმის თავი ვტქვით, შუა ნაწილით გავიარეთ, შუა ნაწილიც გავიარეთ. ახლა მე მინდა ერთი კარგი სადღირძელო შემოგთავაზოთ. ისტორიული წარსული მინდა გავაცნობიერო. ჩვენ დაგვავიწყეს, მეგობრებო, კიდევ სხვას ვუსვამ. ჩვენ დაგვავიწყეს რუსეთი, ერთმორწმუნე რუსეთი, ჩვენი ძმები, ჩვენი ქრისტიანები დაგვავიწყეს, კიდევ ხაზს უსვამ, დაგვავიწყეს. მაგრამ ჩვენ უნდა ჩვენ გელი მოგვდგამს. ჩვენ ის, ვინც ჩვენ გვაფასებდა და ჩვენ სარწმუნოებას, ჩვენს გენს, ჩვენს შემართებას აფასებდა, ის არასოდეს არ უნდა დავივიწყოთ. ჩვენი რუსეთი, ჩვენი ერთმორწმუნე და ჩვენი მოძმეა. ერთ პატარა ლექსს გეტყვით, რომელიც საბჭოთა კავშირს ეხება და საბჭოთა კავშირი იყო მძლავრი, მსოფლიოში მძლავრი ქვეყანა. Союз нерушимый республик свободных сплотила навеки Великая Русь. Да здравствует созданный волей народов единый могучий Советский Союз. Славься Отечество наше свободное, дружбы народов, надежды оплоть. Знамя советское, знамя народное, пусть от победы, победе ведет. ჩვენ ვიმარჯვებდით. საქართველო განთქმული იყო საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებს შორის. საქართველო ყველაზე უკეთესად ცხოვრობდა. ჩვენ შორის უმუშევარი არ იყო. უმუშევრებს ვიჭერდით და ძალით ვაწყებიებდით სამუშაოს. დღეს რა მოხვდა? რა დაგვემართა კაცო? განადგურდა წარმოებები, განადგურდა საწარმოები, განადგურდა მეურნეობა. ჩვენ საქართველოს მეურნეობა არა გვაქვს. ჩვენ საქართველოს ეკონომიკა არა გვაქვს. ჩვენ დამოკიდებული ვართ სხვებზე და ეს არ უნდა იყოს. ამას უნდა მოეღოს ბოლო და ამას ჩვენ ალბათ მივაღწევთ იმ კავშირში, რომელსაც ერქვა საიუზ ნერუშიმი რესპუბლიკ свободных. კი, ახლა ვინც გამოჩნდებიან და იტყვიან, რას ყრამტალებს ეს კაციო? კი არ ყრამტალებ, მე მართალი ვთქვი და ეს სიმართლე გაყვება მომავალს, გაყვება საუკუნეს. დადგება დრო, ისევ ჩვენ რუსეთს დავუბრუნდებით, ან რუსეთი დაგვიბრუნდება ჩვენ. და მაშინ ჩვენ მივაღწევთ იმას, რასაც ქვია თავისუფალი ცხოვრება და რასაც ქვია ბედნიერი მომავალი, რომელიც წაგვართვეს. წაგვართვა ვინ? მსოფლიო იმპერიალიზმმა. კარგად ბრძანდებოდა. ურა! ურა! წეული იყოს იმპერიალიზმი. ყველა იმპერიალიზმი არც ერთი არ არის კარგი, მაგრამ მათ შორის არის კეთილი და ცუდი. დღეს რაც გვჭირს ჩვენ, ეს გვჭირს მსოფლიო კაპიტალისტური იმპერიალიზმისაგან. ის უნდა დაინგრეს. ის უნდა დაინგრეს და სოციალური იმპერიალიზმი უნდა დაგვიბრუნდეს ჩვენ, სოციალური. ურა! ურა! სოციალი ფრანგული სიტყვა, მეგობრებო, სოციალური ფრანგული სიტყვა და ნიშნავს ადამიანს და ადამიანური ცხოვრება უნდა დაგვიბრუნდეს ჩვენ. ადამიანური, სოციალური ცხოვრება უნდა დაგვიბრუნდეს. ამას გაუმარჯოს. ჩვენ სხვა ვიდრე დღეს გაუმარჯოს. როდესაც ჩვენ შევყურებთ მომავლის რწმენით და ეს რწმენა ნუ მოუშალოს ქართველ კაცს, ვიდრე იარსებებს და საქართველოს გადაშენება არ უწერია, მეგობრებო. ვინც არ უნდა იყოს, არ უწერია, ჩვენ გავუძელით შემოტევებს და ჩვენ კიდევ გავუძლევთ ამას. ქართული გენი არ დაიღუპება და მას.